მეცხრე საინფორმაციო სამსახური კვლავ პირდაპირ ეთერში ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. მარტვილის გამგეობა და საკრებულო შენობა ისევ პარალიზებულია. აქციის ორგანიზატორები ამწუთებში სამხარეო პოლიციის უფროსის მოადგილეს კობა კირთაძეს ხვდებიან. საპარლამენტო უმცირესობა პოლიციას წესრიგის დამყარებისკენ მოუწოდებს. აქციის მონაწილეები კი გამგებლის და საკრებულოს თავმჯდომარის გადადგომამდე დაშლას არაპირებენ. აქციაზე გამოჩნდა მარტვილის გამგებელი მამუკა დანელია, რომელიც აცხადებს, რომ მუშაობაში ხელი ეშლება. ჩვენ დღემდე ვერიდებოდით ყოველგვარ დაპირისპირებას, ჩვენ ხალხი აქ არ გამოგვიყვანია არაზრდოს, უბრალოდ ვართ თანამშრომლები, რომლებიც უნდა შევიდეთ და ჩვენი მოვალეობები შევასრულოთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, მათაც უთხარი, თუ ჩვენ რამე დავარღვიეთ, ჩვენ ყველაფერზე პასუხს ვაგებთ და აგერა ვართ, არსად არ გავდივართ. დალაბალგებებ მაშინ იქნება ჩვენგან, როცა ხალხს ერთად გაცემენ პასუხს ყველა კითხვაზე და ზალი და მამგა დაგებია დამდებობინა. აი ამის შემდეგ გავიწყებ დაგებულობა, პრობლემა არ არის, მომზადენ საგებულო წელები, მომზადენ პრობლემა არ არის და ველაპარაკოთ ხალხთან ერთად და გადააყენონ ბაკირობით მომიდნენ როგორ და გადააყენონ ზალგოროზია და ამგვარადელია აგარებული დამდებობინა. საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე დღეს ყველა უწყების მინისტრების მოადგილეებს შეხვდა. ფანჯიკიძემ განმარტა, რომ არსებობს ბევრი საკითხი, რომელიც როგორც საგარეო უწყებას, ასევე ყველა სხვა სამინისტროს ეხება. ამიტომ მსგავსი შეხვედრები სისტემატურად გაიმართება. ეს არის ახალი ხელმძღვანელობის ინიციატივა, რომელიც მაია ფანჯიკიძის განცხადებით ხელშეუწყობს მთავრობის პროდუქტიულ მუშაობას. ეს ტრადიცია აქამდე არ არსებულა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ტრადიცია შემოვიღოთ. მე ვფიქრობ, ძალიან კარგი ინიციატივაა, რადგან არსებობს მთავრობის შიგნით ძალიან ბევრი გადამკვეთი თემა. არის თემები, რომლებზედაც ერთდროულად მუშაობენ არამხოლოდ საგარეო საქმეთა სამინისტრო და ევროინტეგრაციის სამინისტრო, არამედ თქვათ იუსტიციის სამინისტრო, ეკონომიკის, ენერგეტიკის და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, ამ პროცესის დიპლომატიურ უზრუნველყოფას ახორციელებს საგარეო საქმეთა სამინისტრო, ხოლო ჩვენი ეგრეთ წოდებული საშიონაო დავალება ყველა უწყების კომპეტენციის ფარგლებში, ყველა უწყების ძალიან სერიოზულ ძალისხმევას მოითხოვს. შესაბამისად, დღეს ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბრებთ. სახელმწიფო უნივერსიტეტში სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე დეკანის არჩევნების შედეგებს აპროტესტებენ. დეკანის არჩევნებში კენჭს რამდენიმე კანდიდატი იყრიდა, მათ შორის ანდრო ბარნოვიც, რომელიც ამჟამად დეკანის მოვალეობას ასრულებს. ანდრო ბარნოვი აცხადებს, რომ ფაკულტეტის საბჭო მისი კანდიდატურა გაუფრთხილებლად მოხსნა. არჩევნების შედეგებს აპროტესტებს დეკანის მოვალეობის შემსრულებლის მოადგილე რეზო ჯორბენაძეც. ის ამბობს, რომ გამარჯვების მიუხედავად რექტორმა დეკანის თანამდებობაზე მისი კანდიდატურა არ დაამტკიცა. დღეს მიმართე რექტორს განცხადებით, რომ გადახედოს და მოვითხოვ, რომ ეს გააკეთოს, გადახედოს თავის შეხედულებას ამ ჩემ დანიშნასთან დაკავშირებით და გამოსცეს ახალი ბრძანება და გაითვალისწინოს ამაში ფაკულტეტის საბჭოს მიერ წარდგენილი კანდიდატურის დანიშნვის შესახებ. დეკანი უნდა იყოს ადამიანი, რომელიც ელემენტარულად აგვარებს აი ამ წესრიგს და ამ სიმშვიდეს და სწავლის და სამუშაო გარემოს ქმნის. მთავარი არის, რომ ყველაფერი არ ცდებოდეს ადამიანურ ფარგლებს და შემდგომ სამართლებრივ ჩარჩოებს. მე მოქმედი დეკანი ვარ დღეს და მაქვს საკმაოდ სერიოზული ხარდაჭერა ფაკულტეტზე და რა თქმა უნდა ვიყრიკე, ეს არის უბრალოდ ჩემი პასუხისგებლობა იგივე ფაკულტეტის მიმართ. ქარელის საავადმყოფო ადითის თანამშრომლებმა სახელფასო დავალიანების ანაზღაურების მოთხოვნით საპროტესტო აქცია დღესაც გამართეს. მედპერსონალის დიდ ნაწილს სამი თვის ხელფასი ასაღები აქვს. საავადმყოფოს იურისტის განცხადებით, მედპერსონალმა სექტემბრისთვის ხელფასი მხოლოდ დღეს აიღო. საავადმყოფოს თანამშრომლები სახელფასო დავალიანების სრულად დაფარომდე პაციენტთა მომსახურებაზე უარს ამბობენ. ქარელის საავადმყოფოში ამჟამად მხოლოდ გადაუდებელი დახმარების საჭიროების მქონე პაციენტებს მკურნალობენ. მე ხუთე თვია ხელფასი არ ამიღია გენაცვალე და ჯერ იმაზე არ ვიძახი, რომ 100 ლარი მაქვს ხელფასი. 100 ლარი ხელფასი არის. გაუსაძლეს პირობებში ვმუშაობთ. აუარებელი ავადმყოფი ყავს. დღე და ღამე გასწორებული ყავს. ესე იგი, დილიდან მეორე დილამდე კანც მიწყვეტილები მივდივართ სახლში. როგორც ამწუთას გვაცნობეს სათავო ოფისიდან, სადაცხოვო კომპანია ICT ჯგუფმა გუშინ გვიან საღამოს ჩარიცხა სექტემბრისთვის დავალიანება და შეპესი ადითმა გადმორიცხა დღეს დილით უკვე ხელფასები დასაქმებულებისათვის სექტემბრისთვის. ოქტომბრისთვის დავალიანებაზე ჯერჯერობით საუბარი არ არის. სადაცხოვო კომპანია არ გვაგებინეს პასუხსურდის ჩაირიცხება და შესაბამისად ოქტომბრისთვის ხელფასები არ ჩარიცხულა.
სამბოს ეროვნული ფედერაციის ინიციატივით მცხეთის რაიონის სოფელ გალავანში ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს დაღუპული არჩილ ჩოხელის მემორიალური ბიუსტი გაიხსნა. არჩილ ჩოხელის სახელობის სკვერში მის მახლობლებმა და მეგობრებმა მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი კიდევ ერთხელ გაიხსენეს. სამბოს ეროვნული ფედერაციის დირექტორის განცხადებით, მომავალი წლიდან სამბოს სახეობაში არჩილ ჩოხელის სახელობის ტურნირის ჩატარება ტრადიციად დამკვიდრდება. არჩილ ჩოხელი საქართველოს დაღესტნის საზღვარზე ლოპოტას ხეობაში ჩრდილო კავკასიიდან გადმოსული შეიარაღებული ფორმირებების წინააღმდეგ ბრძოლის დროს დაიღუპა. ყველა მკვიდრი სიხარულით შეხვდა იმ აზრს, რომ ამ სკვერს ეწოდოს არჩილ ჩოხელის სკვერი და აქ ამ სოფლის ცენტრში დაიდგას მისი მემორიალი. ძეგლებს ალბათ გამორჩეულ ღირსეულ ადამიანებს უთკავენ და ერთ-ერთი მათგანი არჩილ ჩოხელიც იყო. რაოდენ დასანანი და გულსატკენია ჩვენთვის და ყველასთვის, თუნდაც ის, რომ დღეს ის ჩვენ გვერდით აღარ არის. საქართველოს სამბოს ეროვნულმა ფედერაციამ გადაწყვიტა, რომ უკვე მომავალი ახალი წლიდან 2013 წლიდან ტრადიცია გახადოს არჩილ ჩოხელის სახელობის ტურნირი, სადაც ჩვენ მოვიწვევთ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებს. განათლების სამინისტრომ სტუდენტები დააჯილდოვა. მინისტრის მოადგილემ ქეთევა ნატრიაშვილმა სამინისტროს განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის პროფესიული სასწავლებლების წარჩინებულ სტუდენტებს წინა საახალწლოდ სიგელები და ფასიანი საჩუქრები გადასცა. დააჯილდოვდნენ სხვადასხვა პროფესიული კურსის სტუდენტებიც. როგორც მოგეხსენებათ, განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ნაწილი არის კოლეჯი, IT კოლეჯი, რომელიც სწავლებას ახორციელებს 4 მიმართულებით. ეს მიმართულებები არის ვებ ტექნოლოგიები, კომპიუტერული გრაფიკა და ანიმაცია, კომპიუტერული ინჟინერია, კომპიუტერული ქსელები და სისტემები. დღეს წარჩინების სიგელები გადაეცათ კურსდამთავრებულებს, 65 კურსდამთავრებულიდან 30-მდე წარჩინებული სტუდენტი ყავს ამ სასწავლებელს. სიგელები და საჩუქრები როგორც წარჩინებულ სტუდენტებს და ეს ფაქტი იქნება სტიმულის მომცემი ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის, რომ უფრო მეტი გავაკეთოთ და გამოვაგნოთ ჩემი მაქსიმალური შესაძლებლობები. ახალ ამბებს 6 საათზე ვასილ ივანოვ ჩიქოვანი გაგაცნობთ, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.